ამ რომანის კითხვა ძალიან ძიმედ დავიწყე. წიგნის პირველი წინადადება იმდენად უაზრო იყო, რომ თავიდან მეწინა კიდეც. აი ეს წინადადება. ნიკო, რომ მართა იყო აფთარი, ასე გადაწყვეტდა ხოლმე. ამ სიტყვებს ერთი ორი ბუნდოვანი წინადადება მოხვა. დავდასის ბოლოს შედარებით დაალაგდა მწერლის აზრები. შემდეგ რამდენიმე გვერდზე საგზომბლად გამოსწორდა ამბავი და მივხვდი, რასთანაც ჰქონდა საქმე. მივხვდი, რომ ანამ რაღაც ახალი, ძალიან საინტერესო და უცნაური შემოგთავაზა. ამ რაღაცას მე თბილისურ ზღაპარს უწოდებდი. და ამ ზღაპარს ფინალი არ აქვს. ყოველ შემთხვევაში ავტორისეული ფინალი არ მიმარჩინია იმის ღირსად, რომ მასში მოთხრობილი ამბავი დაასრულოს. თუმცა ვინც შეიძლება სწორედ ასეთი მოჭრილი ფინალია საუკეთესო გამოსავალი ზღაპრიდან. შუშანიკის შვილები ქალაქური რომანია. აქ ქალაქი ერთ-ერთი მთავარი გმირია. ძირითადი მოქმედება თბილისურ უპრინციპო ღამეებში, ავტორის სიტყვებია, ვითარდება. ესაა ქალაქი, რომელზეც მთავარი გმირი მართა ამბობს. მე კი აჰა დავდივარ ქალაქში, რომელსაც სულ უფრო ნაკლებად ვცნობ და რომელშიც სულ უფრო ნაკლები საყვარელი ადამიანი მეგულება. არ მინდა, მაგრამ აიც დავდივარ, აბა რა ქნა. თავად ანამას შემთა საუბრისას პირველში ქალაქი ახსენა. შუშანიკის შვილების აზრი საერთოდ გაჩნდა იმის მერე, რაც წავიკითხე აღაცია ევაზიანის წიგნიდან ნაწყვეტები. წიგნი არ წამეკითხავს, რომელსაც ერქვა თბილისის გზამკვლევი 1912 წელი, თუ არ ვცდები. და იქ იყო რამდენიმე პატარა ლეგენდა ქალაქ თბილისთან დაკავშირებით. და მაშინ უპირველად ვიფიქრე, ცოტა სასაცილო წერს, როდესაც ვამბობ, მაშინ დავფიქრდი თუ რაღაც გავს, მაგრამ მართლა მაშინ გამიელვა პირველად, რომ თბილის, რომელიც ძველი ქალაქია ნამდვილად, ლეგენდები პრაქტიკულად არ აქვს. ნებისმიერ ქალაქში არის ვიღაც სულიან, ვიღაც ამ პერსონაჟი, რომელიც შეიძლება გავითარების რაღაც ეტაპზე შემოგეყაროს, გააჩნია როგორ მოიქცევი და მერე მოგიტანს ან სიხარულს, ან არ მოგიტანს სიხარულს, ან დაგუპავს, ან პირიქით რაღაცა დიდი ბედნიერების ნიშანი იქნება და სხვა და სხვა. ვიფიქრე, როგორ შეიძლება თბილის ქალაქს არ ქონდა ლეგენდები. მე ცოტა გვიდან მივხვდი ერთ რამეს, რომ რა თქმა უნდა, მაშინ როდესაც საბჭოთა კავშირი ასეთი ფესკომდარი იყო თბილის ქალაქში, არავის არ ჭირდებოდა შენი თბილისური მითოსი. და მეორე ამბავი კიდევ ის არის, რომ იმის გათვალისწინებით, რომ თბილისი მაინც და მაინც ქართული ქალაქი არ იყო, მე ასე ვფიქრობ, შეიძლება ეს ჩემი იდეა მხოლოდ და მხოლოდ, იმდენი სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენელს ჰქონდა სხვადასხვა ამბები ქალაქთან დაკავშირებით, რომ აირია და უკვე მაინც და მაინც არავინ არ გამოდევნებია თვითონ ამბავს, რა ვიცი, მე პოლონური ისტორიები, გერმანული ისტორიები და სპარსული შეიძლება ასე ცალ-ცალკე არსებობს, მაგრამ ჩემამდე არ მოსულა. ანა ერთ-ერთ ასეთ ლეგენდას აცოცხლებს აივაზიანის 50 წლის წინ დაწერილი მოთხრობიდან. სიონის პირდაპირ მკვლის გაღმა, ვინმე შუშანიკი ცხოვრობდა თურმე, გრძელნაწნავებიანი გოგო, რომელსაც ერთხელ შვილი გაუჩენია. შვილი მკვარი დაბადებულა. შუშანიკი კი ვიღაცას, ვისაც ვერავინ ხედავდა, იავნანას უმღეროდა, ძუძუს აჭმევდა, ზღაპრებს უყებოდა. მას შემდეგ შუშანიკი თურმე სულებს აჩენდა და თბილისის ოკროპოკრო ქუჩებში უშვებდა. ციტატა: შუშანიკის შვილები არც ხეირი არიან, არც დანაკლისი. შუშანიკის შვილების დაბადებას და გარდაცვალებას არავინ ამჩნევს. შუშანიკის შვილებმა არასოდეს იციან, რომელი საათია ან რა რაღირს. მიზანი არ აქვთ და თუ აქვთ, ძალიან სურელური. შუშანიკის შვილებზე იტყვიან ხოლმე: აბა რა უნდა მოსთხოვო? და სწორია, არ უნდა მოსთხოვო, იცადეთ ყველაფერს იძლევიან. შუშანიკის შვილები სიხარულები არიან, უაზრო, მაგრამ სიხარული. რომ გაიფიქრებ, ნეტა რამე ხარიაო, იცოდე, შუშანიკის შვილმა გვერდით ჩაგიარა. უბრალოდ ცხადია, ვერ შეამჩნია. ეს ალბათ წიგნის მთავარი სიტყვებია, რადგან სწორედ აქედან შეიძლება მივხვდეთ, ვინ არიან ამ წიგნის მთავარი გმირები. დიახ, ისინი შუშანიკის შვილები არიან, ეს პერსონაჟები, სულები, ანუ აჩრდილები. მართა და ნიკო, თამარ სოლომონი, ია, ინა, დავითი, ქნარიკა, ევა, ბადურა, ირა და ლანა. ეს სულები მხოლოდ სვამენ. სვამენ და ყვებიან თავიანთ ამბებს, ბუზგუნებენ, ფიქრობენ, იგინებიან. კითხვისას რამდენიმეჯერ გულიანად გაიცინებთ, მაგრამ რომანის მთავარი ძალა მაინც სუბუქი, ხალისიანი, რაღაცნაირი ჭკუამხიარული მიზანთროპია. უცნაურად წერს არა? სანამ კითხვას დავიწყებდი, ძალიან მაინტერესდა, როგორი ენით იყო დაწერილი რომანი. ანას ნაწერებს კარგად ვიცნობ და ჟურნალებში გამოქვეყნებული მისი ბოლო პერიოდის სტატიების მიხედვით თუ მიმჯერებთ, ანას ამხრივ აშკარად პრობლემები ჰქონდა. ჩიხში იყო შესული, მეორდებოდა. ერთ სიტყვით, იგი უფრო საუბრობდა, ვიდრე წერდა და ნაწერიდან მუდამ ჩაგესმოდა მისი ხმა. ამ რომანში მან მოახერხა და დაძლია ენასთან დაკავშირებული წინააღმდეგობები. მართალია, თავიდან ძალიან უცნაური გეჩვენება პერსონაჟების მეტყველება. ხანდახან კი დიალოგებისას შეიძლება გაიფიქრო, რომ ჩვენი, ანუ მკითხველის გასაგონად არ საუბრობენ ისინი. თითქოს სულ ნახევარტონები ალაპარაკის ას ბოდვები. ასე მხოლოდ ისინი საუბრობენ, ვისაც უსიტყვოდ ესმით ერთმანეთის. ასე მხოლოდ საკუთარ თავთან შეიძლება ლაპარაკი. მაგრამ უსმენ, აკვირდები და ხვდები, რომ შენც გესმის ეს ყველაფერი და შენთვისაც მშობლიურია ეს ყველაფერი. შენც იმ რაღაც ერთიან გიჟურ მეს უერთდები. არის თბილისური ჟარგონიდან გადმოყოლილი ყოლა დაუტანელი და ყელში ჩამოსული ფრაზებიც, რომელსაც მე რომ რედაქტორი ყოფილიყავი, ეგრევე მოვაშთობდი. მაგალითად: ძნელია გურჯობა,
ჭირს გურჯობა და ასე შემდეგ, აი ესეთი ფრაზები. სამაგეროდ, რეალური თბილისიდან წამოღებული ბერნიშანი ძალიან ოსტატურად და შთაგონებითაა დამუშავებული. მაგალითად, აბანოს თემა, თბილისური მამაპაპური აბანოს ტექსტი, თანაც ქალების აბანოსი. ხომ გახსოვთ ქალების აბანოს თბილისური სცენები პუშკინის დროს, შემდეგ დიუმას დროს. ორივესგან საკმაოდ ბევრი დეტალი ვიცით. ოდა ეს რომანი აგვირგვინებს დიდ წინამორბედებს. თუ არ ვცდები, ანა კორძაია სამადაშვილი პირველი ქალი მწერალია, ვინაც თბილისური აბანოს ტრადიციულ ტექსტს მოკიდა ხელი. ამ რომანში ანა ძალზე მგზნობი არია თხრობის მიმართ. იგი ბევრ საინტერესო ხერხს მიმართავს ტრადიციულს და არატრადიციულს და ეს მას კარგად გამოსდის. თხრობისას სრულად მოულოდნელ გადაწყვეტილებებსაც იღებს. მაგალითად, როცა სჭირდება ნიკოს ფიქრებზე გვიამბობს, უცებ შემოყავს ვილას ორი ავსტრალიელი ტურისტი, რომელთაც მართა შეაჩერებს და ეკითხება: "იცით რას ფიქრობს ნიკო?" ერთი სიტყვით, ავტორი ყველგანაა და იგი ხანდახან დიალოგებს ფიქრი წვეთს ხოლმე და ამაც საკმაოდ მახვილგონივლად აკეთებს. სულ ბოლოს კი, სანამ მთავარი მოვლენები მოხდება რომანში და სანამ ავტორი დაუსვამს წერტილს ყველაფერს, მართა და ნიკოს ხედან და ეწევიან. ცხედან, ციტატა, როგორც ავთანდილი და თინათინი, ოღონდ გზააბნეულები, უფრო კი ამბავაბნეულები. შესაძლოა სწორედ ამ ამბავაბნეულობის გამო დაამთავრა ანამ ეს რომანი ასე მოულოდნელად. თუმცა რა მნიშვნელობა აქვს, როგორ დაამთავრა? ეს ხომ თბილისური გოთიკაა, სადაც მოსულა მოულოდნელი ყვანძის გახსნები და ნახტომები. ესაა სულებით დასახლებული რომანი, სულებით, რომლებიც რეალობაშიც არაერთხელ შეგხვედრიან და შეგხვდებიან.